ვენეციის კომისიის კრიტიკული დასკვნის შემდეგ დღეს უკვე ცნობილი გახდა, რომ კავკასუს ონლაინის სრულად აზერბაიჯანული კომპანიის საკუთრებაში გადავიდა, რასაც მალევე მოჰყვა კომუნიკაციების კომისიის შეფასება, სადაც მარეგულირებლი ნასიბ ჰასანოვს როგორც უკანონო მფლობელს ისე მოიხსენიებს. ალბათ მეცხვარიშვილი გაეცნო დეტალურად კომუნიკაციების კომისიის განცხადებას და ის ჩაგვაყენებს საქმის კურსში. სალამი გამარჯობა. მოგესალმებით ბექა. აზერბაიჯანული ნექსოლ ჰოლდინგი კავკასუს ონლაინის 100%-იანი წილის მფლობელი გახდა. კომუნიკაციების კომისიის ინფორმაციით ჰოლდინგის ერთადერთმა მეწილემ ნასიბ ჰასანოვმა რამდენიმე სასამართლო დავის პარალელურად კავკასუს ონლაინის 51%-ით დარღვევი შეიძინა. აქამდე კომუნიკაციების კომისიასა და კავკასუს ონლაინის ახალ მფლობელებს შორის სადავა იყო კომპანიის 59%-იანი წილი, რომლის გასხვისებაც ასევე არ შეთანხმებულა კომუნიკაციების კომისიასთან. მარეგულირებელი 2019 წლიდან ითხოვს კავკასუს ონლაინმა წილები პირვანდელ მდგომარეობაში, ხვიჩა მაკაცარიას მფლობელობაში დააბრუნოს, რაც კომპანიამ ამდრომდე ვერ უზრუნველყო. მარეგულირებლის გადაწყვეტილების შეუსრულებლობის გამო კავკასუს ონლაინი რამდენჯერმე დაჯარიმდა, ბოლოს კი კომუნიკაციების კომისიამ სპეციალური მმართველიც დაუნიშნა, თუმცა მარიამ სულაპერიძეს უფლებამოსილება სასამართლომ ისე შეუჩერა, რომ მან კომპანიის წილები საწყის მდგომარეობაში ვერ დააბრუნა. ხეს ირკვევა, რომ ნექსოლ ჰოლდინგმა კავკასუსის ყოფილი მეწილისგან ხვიჩა მაკაცარიასგან დარჩენილი 51%-ით შეიძინა. 2020 წლის აგვისტოში ნასიბ ჰასანოვმა არაერთი სასამართლო დავის პარალელურად მორიგი კანონდარღვევა კვლავ ჩაიდინა. ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის შემდეგ, ვიდრე კომუნიკაციების კომისია სპეციალურ მმართველს დანიშნავდა, ნასიბ ჰასანოვმა კვლავ დაარღვია კანონი და კავკასუს ონლაინის დანარჩენი 51%-ი დაჩქარებული წესით ისევ კომუნიკაციების კომისიის თანხმობის გარეშე შეიძინა. ამჟამად ჰასანოვი შეფასე კავკასუს ონლაინ ის 100%-იანი წილის უკანონო მფლობელია. კომუნიკაციების კომისია მიუთითებს, რომ კავკასუს ონლაინის ახალმა მფლობელმა ნასიბ ჰასანოვმა საქართველოს კანონი რამდენჯერმე დაარღვია. მარეგულირებელი წერს, რომ კავკასუს ონლაინის შეძენის პროცესში ნასიბ ჰასანოვმა ყიდვის ხელშეკრულებით აიღო ვალდებულება, რომ კანონის მოთხოვნებს და კომუნიკაციების კომისიიდან წილის შესაძენად საჭირო წინასწარ თანხმობას თავად უზრუნველყოფდა. კომუნიკაციების კომისია კიდევ ერთ ფაქტზე აკეთებს აქცენტს. მათი ინფორმაციით, კავკასუსში დანიშნულმა სპეციალურმა მმართველმა ხელი არ მოაწერა დოკუმენტს, რომელიც გულისხმობდა კავკასუს ონლაინსა და თურქულ და ხურ კომპანიებს შორის შეთანხმების გაფორმებას. ორივე დოკუმენტში კავკასუს ონლაინი განხილული იყო როგორც აზერბაიჯანულ ნექსოლ ჰოლდინგში შემავალი კომპანია. ამავე დოკუმენტში კავკასუს ონლაინი მიჩნეული იყო რეგიონული მნიშვნელობის ციფრული ჰაბის პროექტების განხორციელების მექანიზმად, როგორც ჩანს აქ სპეციალურმა მმართველმა გარკვეული საფრთხე დაინახა იმის მიღმა, რომ არსებობს გარკვეული კითხვები კავკასუს ონლაინის ფლობასთან დაკავშირებით. სალამე, საინტერესოა რა უპასუხა კომუნიკაციების კომისიამ და უპასუხა თუ არა ვენეციის კომისიის საკმაოდ კრიტიკულ დასკვნას, რომელიც 22 მარტს გამოგვეყდა და რომელიც კომისიამ საქართველოს მოსთხოვა შეცვალოს ელექტრონული კომერციის შესახებ კანონში შარშან დაჩქარებულ წესს შეტანის ცვლილებები. რას ამბობს ქართული მარეგულირებელი? არაპროპორციული, არალეგიტიმური, ასე შეაფასა ვენეციის კომისიამ საკანონმდებლო ცვლილებები, რომელმაც კომუნიკაციების კომისიას უფლება მისცა კომპანიებში სპეციალური მმართველი დანიშნოს. ეს უფლება კახა ბექაურის უწყებამ სწორედ კავკასუს ონლაინის შემთხვევაში გამოიყენა. ვენეციის კომისიის დასკვნაში სამართლიანი სასამართლოს საკუთრების უფლების დაცვის მნიშვნელობაზე იყო ხაზგასმული. ვენეციის კომისია აღნიშნავდა, რომ კომუნიკაციების კომისიას ქვეყანაში კრიტიკული ინფრასტრუქტურისა და ქვეყნის ეკონომიკური ინტერესის დაცვა სურდა, თუმცა მიზანი და შესასრულებელი მიზანი და ის გზა, რა გზითაც ეს მიზანი უნდა განხორციელებულიყო, არ იყო პროპორციული. კომუნიკაციების კომისიამ ვენეციის კომისიის დასკვნას ერთდღიანი დაგვიანებით უპასუხა. მარეგულირებელი წერს, რომ ვენეციის კომისია დასკვნაში თავად აღნიშნავს იმ მასშტაბურ პრობლემას და გამოწვევას, რომლის გადასაჭრელადაც კანონში შევიდა ცვლილებები. კავკასუს ონლაინზე თავად ვენეციის კომისიის დასკვნაშიც იყო საუბარი. აქ აღნიშნული იყო, რომ სპეცმართველს არ ჰქონდა კავკასუს ონლაინის წილები საწყის მდგომარეობაში დაბრუნებული, რადგან ტრანზაქცია განხორციელებულია უცხოეთში დარეგისტრირებულ კომპანიებში, რომლებიც საქართველოს იურისდიქციას არ ექვემდებარებიან. გეტყვით იმასაც, რომ თავად ნექსოლ ჰოლდინგს კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილება სპეციალური მმართველის დანიშნასთან დაკავშირებით გასაჩივრებული აქვს როგორც ადგილობრივ სასამართლოში, ასევე საარბიტრაჟო ტრიბუნალში. მადლობა, სალავე მეცხვარიშვილს.